გამარჯობა მეგობრებო! ამ ვიდეოში აგიხსნით როგორ მუშაობს კრიპტო საინვესტიციო პლატფორმა კრიპტომია. პირველ რიგში გეტყვით, რომ საიტზე ფულის გამომუშავების დასაწყებად საჭიროა მინიმუმ 10 დოლარი. ამ ვიდეოში დეტალურად აგიხსნით როგორ შეიტანოთ თანხა, როგორ დაიწყოთ გამომუშავება საიტზე და როგორ გაიტანოთ თანხა. მინდა გითხრათ, რომ საიტს აქვს ხუთი სახის პაკეტი, რისი საშუალებითაც გამოიმუშავებთ თანხას. პირველი არის ბრონზე პაკეტი და გაძლევს შესაძლებლობას განათავსო ინვესტიცია 10 დოლარიდან 500 დოლარამდე და ყოველდღიურად მიიღო შენს თანხაზე 2%-იანი მოგება. ინვესტირებული თანხა იყინება 10 დღის განმავლობაში. მეორე არის სილვერ პაკეტი და გაძლევს საშუალებას განათავსო ინვესტიცია 500 დოლარიდან 1000 დოლარამდე და ყოველდღიურად მიიღო შენს თანხაზე 3%-იანი მოგება. ინვესტირებული თანხა იყინება 10 დღის განმავლობაში. მესამე არის gold პაკეტი და საშუალებას გაძლევს განათავსო ინვესტიცია 1000 დოლარიდან 5000 დოლარამდე და ყოველდღიურად მიიღო შენს თანხაზე 4%-იანი მოგება. ინვესტირებული თანხა იყინება 10 დღის განმავლობაში. მეოთხე არის პლატინუმ პაკეტი და გაძლევს შესაძლებლობას განათავსო ინვესტიცია 5000 დოლარიდან 10000 დოლარამდე და ყოველდღიურად მიიღო შენს თანხაზე 6%-იანი მოგება. ინვესტირებული თანხა იყინება 5 დღის განმავლობაში. მეხუთე არის დაიმონდ პაკეტი და არის უმაღლესი დონე, სადაც შეგიძლია განათავსო ინვესტიცია 10000 დოლარიდან 100000 დოლარამდე და ყოველდღიურად მიიღო შენს თანხაზე 8%-იანი მოგება. ინვესტირებული თანხა იყინება 5 დღის განმავლობაში. ასევე საიტს აქვს სარეფერალო სისტემა, რომლის დეტალებზეც უშუალოდ საიტზე გაეცნობით. ახლა კი გაჩვენებთ პრაქტიკულად როგორ მუშაობს საიტი, ამისათვის გამომყევით და უყურეთ ბოლომდე ვიდეოს. პირველ რიგში გავიაროთ მარტივი რეგისტრაცია. შევიყვანოთ სახელი, ნიქნეიმი, ელ-ფოსტა, პაროლი, გავიმეოროთ პაროლი და დავაჭიროთ sign up. როგორც ხედავთ, მე უკვე რეგისტრირებული ვარ, მაქვს აქტიური დეპოზიტიც, მაგრამ მინდა კიდე გავაკეთო დეპოზიტი, ამისათვის დავაჭიროთ სამ ხაზს, შემდეგ უკვე დავაჭიროთ make deposit. გადავდივართ დეპოზიტის სექციაში, აქ ვირჩევთ ჩვენთვის აღნიშნულ პაკეტს, ამ შემთხვევაში ბრონზეს პაკეტი, რომელიც არის 10 დოლარიდან 499 დოლარამდე და მოგება შეადგენს 2%-ს. 10 დღის განმავლობაში ილუქება ჩვენი დეპოზიტი, ხოლო ყოველდღიურად ვიღებთ პროფიტს, ანუ მოგებას. როგორც უკვე მოგეხსენებათ, შეგიძლიათ ასევე სხვა პაკეტების ჩართვა, სილვერის, გოლდის, პრემიუმის, დაიმონდის და ასე შემდეგ. ეს თქვენ თანხაზე და დეპოზიტზეა დამოკიდებული. პაკეტის არჩევის შემდეგ ჩამოწიეთ კონსული დაბლა. მოცემულ ველში აირჩიეთ თქვენთვის არსებული ვალუტა, რომლითაც აკეთებთ დეპოზიტს, ხოლო მეორე ველში ჩაწერეთ თანხა თუ რა დეპოზიტს აკეთებთ. როგორც ხედავთ, თანხაში მიუთითე 100 დოლარი, დამიწერა დღიური პროფიტი და დამიწერა საერთო მოგება. დააჭირეთ Make a deposit და გააკეთეთ დეპოზიტი. როგორც ხედავთ, გამოიტანა USDT BEP20-ის მისამართი. დააჭირეთ მისამართს ხელი და ავტომატურად დაკოპირდება. ამის შემდეგ კი გადავიდეთ ჩვენს კრიპტო ბანკში. როგორც ხედავთ, მე მაქვს USDT BEP20 ნაყიდი 101 დოლარი და უნდა გადავრიცხო უკვე ჩვენს საიტზე. ამისათვის დავაჭიროთ withdraw. გამოვიდა ფანჯარა, შევიყვანოთ პირველ ველში თანხა, ამ შემთხვევაში 100 და მეორე ველში შევიყვანოთ უკვე ადრესი, რომელიც დავაკოპირეთ. დავაჭიროთ next და გადავრიცხოთ თანხა წარმატებით. როგორც ხედავთ, ორდერი ავტომატურად შეიქმნა, აქტიურ დეპოზიტებშიც თანხა დაემატა ზევიდან. მოდი ეხლა ვნახოთ, სად არის უკვე ჩვენი აქტიური დეპოზიტი. ამისათვის დააჭირეთ სამ ხაზს ხელი, შემდეგ დააჭირეთ deposit history და როგორც ხედავთ, დეპოზიტების ისტორიაში გამოჩნდა ჩვენი აქტიური დეპოზიტები, დღევანდელი დეპოზიტი 100 დოლარიანი და ასევე მეორე დეპოზიტი, რომელიც მქონდა 617 დოლარიანი. ამასთან ერთად ხედავთ თქვენ live რეჟიმში არის დაბლა მიმდინარე თანხის მატება, ანუ რამდენი გაქვთ ამჟამად და 24 საათის შემდეგ, რა თქმა უნდა, თქვენ ამ თანხას გაანაღდებთ და თქვენს ბალანსზე დაგერიცხებათ. მოდი ეხლა განვიხილოთ, როგორ გავაკეთოთ რეინვესტირება, ანუ ჩვენი მოგებული თანხის ისევ შიგნით შებრუნება და ინვესტიციის ხელთავიდან განთავსება მეტი გამომუშავებისთვის. როგორც ხედავთ, რამდენიმე საათის მერე უკვე დამერიცხა მოგება, ასევე დამერიცხა სარეფერალოდანაც შემოსავალი. მინდა რომ ეხლა ეს ისევ ინვესტიციაში გავუშვა, ანუ რეინვესტირება გავაკეთო. რას ვაკეთებ ამისთვის? დააჭირეთ სამ წერტილს ხელი, შემდეგ დააჭირეთ Make a Reinvest. აქაც ანალოგიურად აირჩიეთ თქვენთვის სასურველი პაკეტი, ამ შემთხვევაში 10 დოლარიდან 499 დოლარამდე და უკვე ჩამოწიეთ დაბლა და აირჩიეთ უკვე თქვენი შესაძლო თანხა, სადაც გიზით ბალანსზე, შემდეგ დააჭირეთ Make a Deposit და როგორც ხედავ, უკვე რეინვესტირება წარმატებით გაკეთდა. და რა თქმა უნდა დაიმახსოვრე, თუ თქვენ ისევ გინდათ დეპოზიტის გაკეთება, უშუალოდ უკვე თქვენი კრიპტოსაფულიდან იგივენაირი პრინციპით გააკეთეთ დეპოზიტი, რამდენი ორდერიც გინდათ, იმდენ ორდერს გაუშვებთ. ახლა მინდა გაჩვენოთ, როგორ გავიტანოთ ჩვენი თანხა. ამისათვის პირველ რიგში უნდა დავამატოთ ჩვენი საფულე, დავაჭიროთ ხელი მითითებულ ღილაკს, შემდეგ დააწექით payment details, უკვე გამოდის აქ შესავსები საფულეების მისამართები. მოდი მე ამ შემთხვევაში შევავსე TRS-ის მისამართი და შევავსე ბეპოცის მისამართი. თქვენ რომელიც გინდათ ის შეავსეთ, დაასეივეთ და ამის შემდეგ ძალიან მარტივად ისევ დააჭირეთ სამ წერტილს ხელი, შემდეგ withdraws, აქ უკვე ჩაწერეთ თქვენი სასურველი თანხა, დაბლა აირჩიეთ ის ვალუტა, რომლიდანაც გაგაქვთ და დააჭირეთ withdraws. წარმატებით გავა თანხა ძალიან მალე. მეგობრებო, გავიმეორებ, რომ საიტი გამოვიდა 19 აგვისტოს და ის არის ძალიან ახალი და ძალიან მაგარი, თუმცა ყველანაირი რისკი გავითვალისწინოთ. ამიტომაც ყველაფერზე პასუხისმგებლები ვართ ჩვენ თვითონ და ყველაფერს ჩვენ თვითონ უნდა გავუმკლავდეთ. წარმატებები ყველაფერში.